მოგესალმებით. დღეს ჩემი ლექსია იქნება სულის არსებობაზე და მის უკტავებაზე. მე და გიორგი არსებითად ერთ და იგივე ვსაუბრობთ, სხვანაირად არ შეიძლება ჩვენ ვსაუბროთ ქრისტიანულ ჭეშმარიტებაზე, ფასეულობაზე, მაგრამ უბრალოდ განსხვავება რა არის. გიორგი საუბრობს ამაზე წმინდა წელზე დაყრდნობით და მე მივდივარ რაციონალური არგუმენტებით. რატომ? იმიტომ რომ ქრისტიანს არა მარტო რწმენა ჭირდება, არამედ ცოდნა იმისა. რაციონალური ცოდნა იმისა, რომ ქრისტიანული არჩევანი არის გონივრული და სწორი არჩევანი. ყველაზე საუკეთესო. აი გონება შეუძლია. შეიძლება ქრისტიანული ჭეშმარიტებას თავმოუკიდებლად ვერ მიწოდეს, მაგრამ შემდეგ, როდესაც იცის, შემდეგ შეუძლია აჩვენოს, რომ ეს ყველაზე საუკეთესო, ყველაზე გონივრული არჩევანია. ბედნიერება, რა თქმა უნდა, სხვადასხვანაირია, მაგრამ შეიძლება აქედან ზუსტად ქრისტიანობამდე მიხვიდე და აი გეტყვით რატო. ბედნიერება საერთოდ ყველაზე ფუნდამენტალური თემაა. თქვენ დააკვირდებით ყველა რელიგია ადამიანს სამოთხეს და ნეტარებას პირდება, თუ ამაზე ბუნებრივი არ არის. ისეთი რელიგიებიც კი აი აღმოსავლეთში სადაც ღმერთი არ არის, თქვა ბუდიზმი, ის პირდება უბრალოდ რას? უარყოფით იმში ანჯისაგან განთავისუფლებას, მაგრამ ყველაზე ფუნდამენტალური ელემენტი რელიგიისა ეს არის ბედნიერების და ნეტარების მიღწევა. იმიტომ რომ ეს ჩვენში, როგორც ვთქვით, ყველაზე ფუნდამენტალური ელემენტია ღმერთის მიერ დადებული საზრისი ცხოვრება სხვანაირად განუმარტავია. რასაც უნდა ვაკეთებდეთ საბოლოო მიზეზის გვინდა ბედნიერება, მაგრამ უნდა დავფიქრდეთ რა შეიძლება იგულისხმო ბედნიერებაში. ის რომ ყველა სხვადასხვანაირად ესმის ბედნიერება, ზუსტად ეს არის საფუძველი იმისა, რომ ღრმად დაფიქრდე რაში მდგომარეობს ნამდვილი ბედნიერება, ჭეშმარიტი ბედნიერება. ამაზე ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობდა და ფიქრობდნენ ბერძნებიც. ჩვენ ნახავთ ხოცას ძალიან ბევრი საერთოა ქრისტიანობას და ძველ ბერძენ ფილოსოფოსებს, მაგრამ მათში ფუნდამენტალური სხვაობაცაა. აი, ესეთი ლოგიკა აქვს. აი, ძველ ანტიკურ სამყაროში ფიქრობდნენ ესე. თუ ბედნიერება ემუქრება, რაიმე მაშინ ის ბედნიერება აღარა. რატომ? აი, ნახეთ, რაც არ უნდა, აი, ყოველთვის ადამიანს თან ახლავს შიში, გაჭირებულია, სუსტია, ხარებია, ეშინია ამ თავისი შეჭირებული მდგომარეობის, მაგრამ თუ კი წარმატებულია, მდიდარია, ძლიერია, ან ბედნიერიცაა და მეცაზე ეშინია ამ ბედნიერების დაკარგვას. ამ შიშისგან განთავისუფლება ნორმალურ ადამიანს არ შეუძლია. რატო? იმიტომ რომ იცის, რომ ადრე თუ გვიან აუცილებლად გარდაიცვალება. საშინელი შიშის წინაშე დგას საფრთხე. ესეთი პირველი, აი, ამას ძველი ბერძნებიც ლაპარაკობდნენ და ნეტარი ავგუსტინეც ამბობდა, რომ თუ სამყარო სასრულია, თემი ცხოვრება სასრულია, მაშინ არასერიოზულია ბედნიერებაზე ილაპარაკო. იმიტომ რომ რაც უფრო ღრმად განიცდი ამ ბედნიერებას, რაც უფრო უფიქრდები მის ზარს, მით უფრო გიპყრობს შიში, რომ ყველაფერი წარმავალია, ცვალებადია და აუცილებლად დაკარგა. ეს ერთი. მეორე, ბედნიერებას არ უნდა ახდეს ტკივილი ნაკლებიანების გასატკბი. ჩვენ ნამდვილი ბედნიერება არ ვიცით რა არის, მაგრამ გვაქვს გამოცდილება როგორ უნდა იყოს ბედნიერება, თუ ვიღაცა ყვარებია, აი დედას უყვარს შვილი, რა არის? ნამდვილი ბედნიერის წუთები ეს რა არის? ეს არის სიხარულის და საზრისის სავსე მომენტები. აი ბერძნები ამბობდნენ, რომ ბედნიერება პლერომა ეს არის სისავსე, აი გული უსავსეა რაღაცით და იცის, რომ აი იმ მომენტში არაფერი აღარ უნდა. სხვა, აი ეს არის ბედნიერების ნიშანი, რომ არ გაწუხებს, არ გტკივა რაღაცის ნაკლებობა, საზრისი რატომ უნდა იყოს? იმიტომ რომ აი ძველი ბერძნების ლაპარაკობდნენ კმაყოფილ ღორს ჯობია უკმაყოფილო სოკრატე. სიხარული გულისხმობს ესე იგი რა უნდა იყოს? ეს არის ეს ბედნიერება, რომელიც სისავსეა, რომელიც არ განიცდის ტკივილით ნაკლებობას და რომელიც უსასრულოდ გაგრძელდება და გაიზრდება. მე რა რო სავსეა, იცი რომ ამიტომ აი ნახეთ ბერძენი რას ლაპარაკობდა. ბედნიერებაზე ფიქრი გულისხმობს რაღაცის ცოდნას იმისას, რომ მე არ ვკვდები, თორემ სხვა კონტექსტში შეუძლებელია. შევში თუ მისწრაფება, აი პლატონის ამბობს და არისტოტელეს ამბობს, შევში თუ მისწრაფებაა ბედნიერებისაკენ, ეს უნდა გულისხმობდეს რაღაცის ცოდნას რას, რომ მე ვარ უკვდავი. მაგრამ ისაც ხდება ბერძენი, თუ მე ვარ უკვდავი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი სულის უკვდავება, აი ამ მეტაფიზიკურ პრობლემაზე დადის საკითხი, ჩემი სული უკვდავია თუ არა, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ყველა ვიცით გამოსვლელი, როდესაც ადამიანი კვდება, მისი სული და სხეული გაიყოფა ერთმანეთისგან, სხეული იხსნება და მიწას იშლება და მიწას მიებარება. თუ კი უკვდავი ვარ, მე უკვდავი უნდა იყოს ჩემი სული, მაგრამ სანამ სულის უკვდავებაზე მიხარ, უნდა იცოდე, რომ სული არსებობს. რა განსხვავებაა ბერძენსა და ქრისტიანს შორის? ბერძენი ფილოსოფოსი ლაპარაკობს, მე ეს უნდა ვიცოდე, რომ ჩემი სული არსებობს და სული უკვდავია. ქრისტიანობა გეუბნება, რომ ჩვენი ბედნიერება რწმენაზეა. აი ნახეთ რას გეუბნება. ერთადერთი როდის შეგიძლია დედამიწაზე იყო
იყო ბედნიერი, ანუ ნიშანს რომ როდესაც წმენით ეზიარები მომავალ ნეტარებას, როცა იცი რომ ასეთი ნეტარება არსებობს, როდესაც ეს ბედნიერების შინაარსი სიყვარულია, სწორედ ესე როცა გაქვს სიყვარული, რწმენა და იმედი. აი ეს ქრისტიანობა ამიტომ ლაპარაკობს სამ სათნოებას, რწმენის სათნოებას, სიყვარული, რწმენა და იმედი, ეს არის გასაღები ბედნიერისა, მაგრამ როგორც გითხარით, ბერძენი ამბობს, რომ არა, მე უნდა ვიცოდე, რომ ესა, იმიტომ ბერძენს რწმენა კი არ აქვს, იმდენ ბერძენს ცოდნა აქვს. და ამიტომ მოიხმობს რაციონალურ არგუმენტებს. მიდის. ეს ერთმანეთს ვერ ჩა, მაგრამ ესეც საჭიროა, იმიტომ რომ ამტკიცებს ადამიანის რწმენას განამტკიცებს. ეხლა რას ლაპარაკობს ბერძენი, რატომ ფიქრობდა, რომ ადამიანს სული გააჩნია? იმიტომ ეს რაღაც ფიქრობს. ადამიანის სხეული მატერიალურია, ადამიანის სხეულს უნდა გააშთეს რაღაც ისეთი თორემ პიროვნება ვერ იარსებდა. რა ლოგიკა ამაში, თო ჩვენი რასაც ისეთ ჩვენი მატერიალური სხეული ყოველთვის რაღაც კანონებს ემორჩილება. ჩვენ ხო ვიცით, ნებისმიერი სფერო, რაც ნივთიერია და მატერიალურია, თავისი კანონი აქვს. თქვა მოძრაობას განაგებს მექანიკური კანონი, ელექტროიმას სფეროს, ელექტრომაგნიტოს თავისი კანონები აქვს, ბიოლოგიას თავისი კანონები აქვს, ნერვულ პროცესებს თავისი კანონები აქვს, მეცნიერება იმიტომაა ასე წარმატებული, რომ ყველაფერი კანონს ემორჩილება, ყველაფერი დეტერმინირებულია, ყველაფერს თავისი საფუძველი აქვს. მაგრამ ადამიანი ესე არ არის, ეს მაგალითი რომ გამოვიღოთ ჩვენ ბუხარიდან ხე და შევადაროთ მეორე ხეს, რომელიც ბუხარში არის და ორივეს ერთი ნივთიერება აქვს, მაგრამ ერთი ბუხარიდან გამომდებულს აქვს რაღაც თვისება, რომელიც ხის არაა, რომელიც რა ანათებს და სითბო აქვს, ხო? ესე ადამიანის პიროვნებაში ჩვენ შეგვიძლია დავაფიქსიროთ ისეთი თვისებები, ისეთი უნარები, რომელიც პრინციპულად არ შეიძლება მისი მატერიალური სხეულის შედეგი იყოს. რა არის ეს? თავისუფლება, ხო, სწორად გაგებული და რას გულისხმობ ამაში? ჩვენი სხეული მატერიალურია და ყველაფერი ამ კანონ ზომიერებებს ემორჩილება და ყველაზე მთავარი პრინციპი მატერიალური სხეულისა რა არის? ეს არის შეინარჩუნოს მისი სიცოცხლე და არსებობდეს, ხო? მაგრამ ადამიანში არსებობს თავისუფლება კანონისაგან თავისუფლებასაც გულისხმობს, დეტერმინირებული არ ხარ, ხარსახად განსაზღვრული არ ხარ. წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა. ადამიანს გააჩნია სხეული, გააჩნია ბუნებრივი მოთხოვნილებების სხეულის, მაგალითად იკვებოს, ან გამრავლდეს, ან სიცოცხლე გააგრძელოს, მაგრამ რაღაცას ნეობრივი პრინციპის გამო უარსამობს ამას. ეწინააღმდეგება თავის სხეულებრივ ბუნებას. ეს არის თავისუფლების საკითხი. არჩევანს აკეთებს, არა მარტო ეწინააღმდეგება ამას, როგორ აიგითი განსხვავდება, ეს არის არჩევანი, არა მარტო თავისუფალი, არამედ არჩევანი შეგნებული, გონიერი და დაფუძნებული სინდისზე. ამით განსხვავდება ადამიანი. ადამიანს სული იმიტომ აქვს, რომ ეს არის თავისუფლება დაფუძნებული ზნეობრივ პრინციპებზე. შეიძლება რაღაც იდეას, რაღაც პრინციპის გამო ადამიანმა თავი გაწიროს. შეგნებულად ირჩევს, მაგრამ ეს არჩევანი, მარხვა რო არის, მარხვის პროცესი თავისუფლების აქტია. იმიტომ რომ ადამიანი რელიგიური რწმენის გამო, ღმერთის რწმენის გამო ეწინააღმდეგება იმას, რაც მაშინ ბუნებრივი მოთხოვნილება და ეს ბუნებრივი მოთხოვნილება კარგია, ღმერთი მარხვას რო გთხოვს, იმის გამო კი არ გთხოვს, რომ ღვთის პროდუქტი ცუდია, ან თავშეკავებას რო გთხოვს, თქვა ცოლქური ცხოვრების გამო, იმიტომ რომ ეს ცუდია, არა. ადამიანი ერჩევა ღმერთის სახელის რაღაც მაღალი პრინციპის გამო უარი თქვას, ეს არის ის რაც აფიქრებინებდა და სამართლიანად ძველ ბერძნებს, რომ ჩვენ უნდა შევდგებოდეთ სულისაგან, იმიტომ რომ სული უნდა იყოს თავისი ბუნებით არამატერიალური, განსხვავებული ჩვენი სხეულისაგან. და თავისუფლება შეუძლებელია მატერიალურ სამყაროში, სადაც ყველაფერს მიზეზშეზეგობრივობა და კანონები განაგებს. ეს ამით ლაპარაკო და ეს ქრისტიანობას ეთახვევა, იმიტომ ქრისტიანობას ლაპარაკობს ამ ღმერთთან რო შექმნა ადამიანის სული შთაბერა, ხო, რომ ზემოდან რო შთაბერა სული, ზუსტად ამას ნიშნავს, რომ არამატერიალურია. არ დაიყვანება იმაზე, რაც მიწაზეა. მერე სოკრატე ლაპარაკობს, რომ ეს სული უნდა იყოს უკვდავი და რამოდენიმე არგუმენტი მოყავს. მაგალითად პირველი არგუმენტი რა არის? რა არის ის მოკვდავი რა არის და რა იშლება? ის რაც სხეული რატომაა იხსნება და რატო კვდება? იმიტომ რომ უამრავი რაღაცებისგან შედგენილია და იშლება. და გახსნის პროცესი ხო ესა? რაღაცა იშლება და ერევა თქვა მიწას, ხო? ის რაც შეუდგენელია და მარტივია,
შეუდგენელია მარტო არ შეიძლება დაიშალოს და არ შეიძლება მოკვდეს. აი ესე. აკი სული არამატერიალურია. შეუდგენელია, ამიტომ ის არ შეიძლება დაიშალოს და განადგურდეს ეს ერთი. მეორე ამბობს რა. თვითონ სული სიცოცხლის პრინციპია. იცი რა, აი ყველაფერში არსებობს რაღაც ფუნდამენტალური თვისება, რომლის ცვლილება იწვევს არსის დაკარგვას. აი ისე თქვა მინდა, თოვლი შეიძლება დაიშალოს და გაშავდეს, მაგრამ თოვლმა არ შეიძლება დაკარგოს თავისი ფუნდამენტალური თვისება სიცივე, თუ კიცივე აღარ იქნება, მაშინ თოვლიც აღარ იარსებებს. ასევე მზეც არსებობს ის სითბოსა და სიახლის გამოსება. აი, ესე იგი, რას ამბობს სოკრატე? სულის ფუნდამენტალური თვისებაა. იყოს ცხოველმყოფელი, სადაც სულია, იქ არის სიცოცხლე, სადაც არ არის სული, იქ სიცოცხლე არ არის. ამიტომ რომ თქვა რომ სული კვდება, ეს ისეთივე წინააღმდეგობრივია, როგორც თქვა რომ ცხელი თოვლი ან შავი მზე არსებობს. და მესამე კიდე რა არის? ყველაფერსო თავისი ნაკლი აქვს. მტერი ავადმყოფობა, რომელიც მას ანადგურებს, აი კინას ანადგურებს, ჟანგი მაგალითად, ცერცხს ანადგურებს, წყალი და ასე შემდეგ. სულის ასეთი მტერი, მე გეტყვით, ეს არის რატომ? ეს არის ნება, მანკიერება, სოდვა. და თუ კი ამ მანკიერებას და სოდვას ამას დიდი მტერი არ აყავს სულს, თუ კი მასაც კი არ შეუძლია სულის განადგურება, ამიტომ სული არის უკუთან. ეხლა ეს თავარი რა არის? თუ შეიძლება ეს გეჩვენოთ დამაჯერებელია რა, მაგრამ თავარი ის კი არა, ეს ადამიანი ბერძნები ფიქრობდნენ და ბევრი უჯერებდა, აი არგუმენტები მოყავდათ სულის უტევებას და კიდე ერთსაც გეტყვით, რომ ჩვენს აი სულსო შეუძლია სხეულის გარეშე არსებობა, იმიტომ ჩვენ სულში არის რაღაც ისეთი, რომელიც გამოცდილებით არ შეიძლება ეს მთელი არა მარტო ბერძნები ამბობდნენ ამას, მთელი ისტორიის მანძილზე, ფილოსოფიის ისტორიის ტრადიციის მანძილზე უამრავი ფილოსოფოსი იყო ესეთი. ესე აი ნახეთ, ასე ამბობენ, ჩვენ სულში არის რაღაც ისეთი, რომელიც გამოცდილებით არ შეიძლება. ანუ აქედან გამომდინარე სხეულისგან არ მიგვიღია ჩვენი მიწიერი ცხოვრებისგან. თანდაყოლილია მაშინ. შეიძლება არ ამბობს ამ დროს ღმერთმა ჩადო, მაგრამ ლაპარაკობს რომ ესეთია. აი მე ხე უფრო კანტის არგუმენტს ვიხარ, კანტი უფრო გვიანდელი ისეთი დიდი ფილოსოფოსია როგორც სოკრატე და პლატონი, მაგრამ მან უფრო კარგად გამოთქვა. აი მაგალითად რა ჩვენში გამოცდილებით კი არა, ჩვენში ჩადებულია აი ეს მიზეშედეგობრივი კავშირის არსებობა. პატარა ბავშვმა სანამ გამოცდილებას მიიღებდეს, იცის რომ ყველაფერი განსაზღვრულია, ყველაფერს რაღაც საფუძველი აქვს. აი კანტი ამბობს, ეს არის მიზეშედეგობრივი კატეგორია, თანდაყოლილია ჩვენს რა. საიდან ჩანს ეს, რომ პატარა ბავშვი ყოველთვის როგორც კი ლაპარაკს ისწავლის, იკითხავს ეს რატომაა, ის რატომაა. ინსტინქტურად წმენით იცის, თანდაყოლილია, რომ ყველაფერი კავშირშია. მეორე იცის ასევე რა რომ თავისუფალიცაა, იმიტომ რომ ტირის როდესაც არ იღებს იმას, რაც უნდა. ეს არ მინდა მე სიტყვა ვისწავლო, ვიხმარო ეს ინსტინქტი კი არა, ეს არის სულშია ჩადებული, კიდე ჩვენში რა არის? ჩვენში ჩადებულია მისწრაფება მშვენიერების და სამართლიანობისაკენ. ადამიანში თავიდან, აი რასაკეთებ, იცის რომ ადამიანს აქვს თანდაყოლილი მისწრაფება მშვენიერებისაკენ და ამას ამ მშვენიერების სიტყვას არ ქმნევს უამრავ ფენომენს, ერთმანეთსაგან განსხვავებულს. მშვენიერზე იტყვის მაგალითად ლამაზ ქალზე, ან პეიზაჟზე, ან მუსიკაზე, ან ლექსზე, ან რა ვიცი უამრავ რაღაცას. და არ ჩვენში ჩადებული, შეიძლება სხვადასხვანაირად გვესმოდეს რა არის მშვენიერება, მაგრამ მისწრაფება მშვენიერებისაკენ არ ჩადებულია ჩვენში თავიდან. იმიტომ ამის და ასევე სამართლიანობისაკენ და ეს ფილოსოფოსები სამართლიანად ამბობენ. ჩვენ ამას გამოცდილებისგან კი არ ვიღებთ, გამოცდილების მიღება და არსებობა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ შეგვიძლია რომ ეს ფუნდამენტალური მისწრაფებები არსებობს, ჩვენში არ არსებობდეს. აი ეს მისწრაფება და ცოდნა რომ ყველაფერი დაკავშირებული არც ვერც კი მოძებნით იმას, ვერ დაინახავთ. გამოცდილების შესაძლებლობის მიღება, დაკავშირების, მოწესრიგების უნარიც არ გექნებოდა. რატი ესაა სული, აქედან სოკრატე ამბობს, იგი სული სხეულის გარეშე არსებობდა და მანამდე სანამ განკაცდებოდა, მე ამიტომ შეისხამდა და მე რომ გაიყოფა სული არსებობს სხეულისაგან სხეულის გარეშე. დაისვა, ესე იგი ეს ძველი ბერძენი სოკრატე იქნება თუ პლატონი იქნება თუ სხვა არისტოტელე ლაპარაკობს რომ მე ვიცი რომ სული უკვდავია და არსებობს, მაგრამ შემდეგ რაშია პრობლემა? მეორე პრობლემა ბედნიერებისა რა არის? აი ევდემონიას ასაც ეძახიან რომ ბედნიერება სულში უნდა იყოს შინაგანად. თუ კი შენი ბედნიერება დამოკიდებულია პოლიტიკურ წყობაზე, ადგილზე, ეპოქაზე, ეს რა ბედნიერებაა? აი ეპიქტეტე ამბობდა მე ბედნიერი ვარ, იმიტომ ბედნიერება სულით დამაქვს. ეს ქრისტიანული ჭეშმარიტებაა ფუნდამენტალური. რომ იესო ქრისტე ლაპარაკობს, რომ სათასასწრელი გულში უნდა გქონდეს. მიწიდან იწყება ნეტარების მიღწევა. ის სულყოფილი ხდება მომავალ საუკუნეში, მომავალი ცხოვრებისას, მაგრამ თუ აქ გემო არ გაუგე, თუ აქ არ დაიწყე,
აი ამ ცათასასუფევლის გემოს გაგება და ტარება გულით, იქაც ვერასოდეს ვერ დაიწყო. ესე აქედან დაიყვანა ბერძენი ამბარაკოს პირველი ბედნიერება შეიძლება დედამიწაზე გაუგო გემო თუ კი იცი რომ უკვდავი ხარ და მეორე სული უნდა იყოს შინაგანად ჯანმრთელი. ამასამ ეს არის მეორე ფუნდამენტალური პრობლემა, რომ ბერძენმა ფილოსოფოსმა დაასვა ეს კითხვა, რას ნიშნავს სულის შინაგანი კარგი მყოფობა. სოკრატე ამბობს, რომ ნამდვილი ფილოსოფოსი როდის ახარო, როდესაც იცი რომ აი ისეთივე სიკეთე, სათნოები ცხოვრება ისე იგივეა სულისთვის, რაც ჯანმრთელობა სხეულისთვის. შეიძლება ყველაფერზე დაუსვა კითხვა ადამიანს, ეს რატომ მუშაობ, დიდი ხელფასი რატომ გინდა, განათლება რისთვის გინდა, აი ეს რაღაცა და ყოველთვის, მაგრამ არასოდეს არ დაუსვა კითხვას, რატომ გინდა ჯანმრთელობა და რატომ გინდა ბედნიერება, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის ყველაზე ბუნებრივია. აი ძველი ბერძენი უკავშირებს ბედნიერებას სულის ჯანმრთელობას და როგორიაო, როგორაა სულის ჯანმრთელობა. აი ეს პრობლემა დადგა ამაზე და იმიტომ იცის რომ არაჯანმრთელი სული თუ აქვს ადამიანს, თუ შინაგანი ჰარმონია არ აქვს, სადაც არ უნდა წაიყვანო, როგორი პოლიტიკური წყობაში არ უნდა მოხდეს, როგორი სიმდიდრეც არ უნდა მიცე, როგორი წარმატებულიც არ უნდა იყოს, თუ კი სულში არ აქვს ჯანმრთელობა, ის ვერასოდეს ვერ გახდება ბედნიერი. და აი ამაზე ეხლა ნახეთ, საერთოდ რა არის, ხშირად ეს გულუბრყვილო ხალხი უარყოფს სულის არსებობას, რატო? იმიტომ ლაპარაკობ ვერ ხედავ და მეცნიერება არ ლაპარაკობს სულზე და რაკი ჩვენ ვერ ხედავთ სულს, მეცნიერება სულზე არ ლაპარაკობს, ამიტომ სულზე აღარ უნდა ვილაპარაკო. ეს სისულელეს არასწორი მიდგომა, არამეცნიერული მიდგომა. მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერებას იმოწვევენ, არამეცნიერული მიდგომა, იმიტომ ჩვენ მასე არა მარტო ჩვენ გონებასაც ვერ ხედავთ, ჩვენ პიროვნებას ხედავთ. ეჭვი არ გვეპარება, რომ ჩვენ გვაქვს გონება, იმიტომ გონება ვლინდება. ასევე ჩვენ ეჭვი არ გვეპარება, რომ ჩვენ გვაქვს პიროვნება, მაგრამ უყურებთ, ხედავთ. ჩვენ ხედავთ ჩვენ სახეს, ფიზიონომიას, რომელიც განუწყვეტლივ იცვლება. რა ვიცით, რომ პიროვნება არსებობს. აი დღეს რომ ვიყურებთ სახეზე, ის ყველაფერი შეიძლება 30 წლის მერე სხვანაირი იქნება. გარეგან სახეს ჩვენ ხედავთ ჩვენ ფიზიონომიას გარედან კან, მაგრამ პიროვნებას ვერ ხედავთ ჩვენ გონებას, მაგრამ არავის ეჭვი არ შეაქვს გონების და პიროვნების არსებობაში, იმიტომ რომ გავდე ვილდებიან. ზუსტად ასე უნდა მიუდგეს სულსაც. აი ბერძნებიც ასე აკეთებდნენ, პლატონიც ესე აკეთებდა. თუ შენ გინდა სულზე ვილაპარაკო, უნდა დააკვირდეს სული და როგორ ვლინდება. და როგორ ვლინდება, ის სამი მთავარი გამოვლინება აქვს და თუ დააკვირდებით ძალიან სწორად. პირველი გამოვლინება რა არის? გონიერია, ჩვენ გონიერი ნაწილი გვაქვს სულის. ეს გონება რაში მჟღავდება? მჟღავდება ორი ასპექტი, აი პლატონი ლაპარაკობს. ეხლა უბრალოდ ქართულად ვიტყვი მარტივად. პირველი ეს არის ჭკუა გვაქვს. ჭკუა რა არის? მენეჯერული უნარია. რა არის ეს? როდესაც რაღაც მიზნის მიღწევა გინდა ჭკუა, კანახობს როგორ უნდა გააკეთო. აი როდესაც ხალბატონი აიხა, რაღაცას კერძის გაკეთება გინდა, ასამდე წასვლა გინდა, ჭკუა კანახობს რა უნდა გააკეთო. ეს საფშინელისეული ნაწილია და აქვს ცხოველებსაც აქვს რაღაც ელემენტი ამის. ჭკუა რომ აი როგორ მიაღწიოს იმას რაც უნდა. და მეორე ისაც წმინდად ადამიანურია, რაც მაღალი, ეს არის გონიერი, სიტყვიერი არსებები ვართ. ჩვენ რას ვაკეთებთ? აი სამყაროს რო უყურებთ, ყველაფერს ვათავსებთ სიტყვებში და წმინდა წერილი ამბობს, ადამიანი თავისი გონებით, აი გონიერი ძალით სახელებს აღქმევს ყველაფერს. როგორ შეგვიძლია რომ რაღაცაზე ვისაუბროთ, რაღაცაზე ვიმსჯელოთ, რომ კომუნიკაცია გქონდეს, რომ რასაც უყურებთ ამ სამყაროში, ყველაფერს ვარქმევთ სახელს და ამ სახელებს სიტყვებს ვათავსებთ წინააღმდეგობაში, გრამატიკულად და ლოგიკურად ვაკავშირებთ და ამით გადავდებთ საზრისს, მაგრამ ეს საზრისები ყოველთვის სიტყვებში, ანუ ადამიანის გონება, აი უმაღლესი უნარი ჩვენი, ერთ-ერთი უმაღლესი ყველაზე. ეს არის სახელი დაარქვა სამყაროს. აი ჩვენ ესე ვახასიათებთ ხოლმე. მეორე უნარი რა არის? ეს უნარი არის ნებელობითი უნარი. აი კიმოთურ უნარს ეძახის პლატონი რა არის? ეს აი ენერგეტიკული ნაწილი. ჩვენ რო გონება გადაწყვეტს რაღაცას, თუ ეს ენერგიას არ გაძლევს, გული ვერაფერს ვერ გააკეთებს. აი როგორია ჩვენ ეს ეძახით, რომ ნებისყოფა აქვს ადამიანს, როდესაც მიზანს დაისახავს, მიდის მისკენ მთელი აი უშიშრად და არ ეშინია წინააღმდეგოების ყველაფერს გადალახავს და პოულოს თავში ძალას, ენერგიას ეს მიაღწევს. ამიტომ პლატონი ამას ადარებს ჯარისკაცს. და ესო ვლინდებაო მრისხანებაში. აი ადამიანი როდესაც შეიძლება თავის თავზე მრისხანებს, როდესაც ვერ აღწევს იმასაც, მიზანი დაუსახა, მრისხანებს იმაში, ვინც წინააღმდეგება. ეს ენერგეტიკი ნებელობა, ტიმოთურს რატო ეძახის? აი ასე ამ ადამიანებს უნდათ
ამით პატივი ჩვენი ცხოვრება რისგან შედგება, რომ რაღაცაში მივახციოთ წარმატებას, რაღაცაში პატივსაცემი და აი თუ დავაკვირდებით ჩვენ ცხოვრებას აღმოვაჩენთ ამას. ეს ჩვენი სული, ჩვენი არსების ერთ-ერთი ფუნდამენტალური ძალაა, სულიერი ძალა. მესამე ძალა რა არის? ეს ჩვენ ვიცით. მესამე ძალა ეს არის სიამოვნების განცდის უნარი და მისწრაფება. ჩვენ ვფიქრობთ, ადამიანები ფიქრობენ, რომ სჭირდებათ სიამოვნება და აი ზოგიერთ სხვადასხვა რაღაცას იღებს სიამოვნებას. აი ეხლა ბერძოლი ბერძენი ასაოს ნახე ჭკვიანური. ასას ლაპარაკობს. როდისაა სული ჰარმონიული? როდესაც ეს სამი ძალა ერთმანეთთან დაკავშირებულია გონივრულად. ანუ რა? გონება აი სოკრატიანოს და პლატონის გონება მიცის რა არის სათნოება, სათნოება ნიშნავს ის რა ყველაზე სწორი და კარგი რა არის. ეს იცის გონება, ნებელობა მიმართულია იმისაკენ, რასაც გონება კარნახობს და სულის აი მეს ყველაზე დაბალი ნაწილი სადაც სიამოვნება ის ზუსტად იმაში პოულობს სიამოვნებას, რაც სწორია. ეს არის ჰარმონიული სული და ამ ჰარმონიულ სულს ადარებს ქალაქს, სახელმწიფოს, რომელიც ძალიან წარმატებული რატომ ქალაქს მართავენ ყველაზე ჭკვიანი ხალხი, ყველაზე ჭკვიანი ადამიანები მართავენ, იცავს ყველაზე მამაცი ადამიანები და მატერიალური სიმდიდრეს ქვის ყველაზე თავშეკავებული ადამიანები. აი ეს არისო ბედნიერის სულის მაგალითი ასეთი სახელმწიფო უბედურია, როდესაც ყველაზე ჭკვიანი კი არ მართავს, ყველაზე ავანტურისტები მართავენ, რომელსაც სიმდიდრე უნდა, როდესაც ჯარისკაცი იცავს არა სახელმწიფოს, არამედ თავის ძალას იყენებს საკუთარ ინტერესზე, ახ არის ქაოსი, სამოქალაქო ომი და კატასტროფა. აი სულის ესია. თუკი სულის ეს ფუნდამენტალური შინაგანი ძალები არ არის იერარქიული, ანუ უმაღლეს არ ემორჩილება სულის დაბალი ნაწილი, ასეთი სული ავანტყოფია და ასეთი სულს მოაქვს კატასტროფა. ეს გავრცელებული სამწუხაროდ ეს ჩვენ ეპოქაში აღარ არსებობს ამის ცოდნა. თორე ბერძნებმა ყველა მიცოდეს ფილოსოფია იყო და მითოლოგიაში გაიგიათ ეს პარისმა რო აერჩია, უნდა აერჩია სულის სამ ნაწილს განასახიერებდა გონიერ ნაწილს ათინა, ამ ნებლობით ნაწილს ჰერა ზევსის ცოლი და სიამოვნების ნაწილს აფროდიტე და პარისმა აერჩია სულის დაბალი ნაწილი აფროდიტე, ანუ სიამოვნება და ამას მოყვა ტროას კატასტროფა, იმიტომ ტროას მეფის შვილი იყო, ეს მითში იყო ჩადებული, ესე ბერძენი რას ამბობს, დააკვირდეთ. კატასტროფების, უბედურების, ინდივიდუალური იქნება თუ სოციალური იქნება თუ ყველანაირი უბედურების ნიშანი არის ის, რომ ადამიანი აკეთებს არასწორ არჩევანს. ამ არასწორ არჩევანს მოსდევს შინაგანი სულიერი დისჰარმონია. ანუ რას ამბობ? რას არის სულიერი ჰარმონია? ეს არის დათნოება, ეს არის სიკეთე, ეს არის ამაზე დაყავს ბერძენს ამაში სწორია. აი ეს არისო პრობლემა. ესე იგი, სულის განადგურებაში კი არაა პრობლემა, მოსპობაში, არამედ სულის ჯანმრთელობაში. ამას უფრო მეტად არ მავებს მე ქრისტიანობა და ხა ქრისტიანობაზე გადავალთ და ვიტყვი. აი თქვენ დააკვირდით რატომა ეხლა რა ქრისტე მარიც ის რომ და ქრისტიანობა მარი თუ სოკრატემიც და პლატონიც რომ სული არ გაქრება. ქრისტე მარიც ისეს და ქრისტიანობა რა თქმა უნდა იცის, მაგრამ რატომ ლაპარაკობს უფალი რომ ისო ვინც ჩემს სიტყვას იწამებს ის სიკვდილს ვერ იპოვის. არ იქნება. არ როდესაც მოკვდა იარიოსის ქალიშვილი რომ მიდის უფალი მას და რო ეტყვია რომ ნამდვილად კვტარია ეს ქალიშვილი ხო პატარა და რო ეტყვია რომ მოკვდაო და იტყვის ეს არ არის კვტარი დაიწყებენ სიცის დაცინია იმიტომ ნამდვილად კვტარია აი დასვეუნება მართას და მარიამს მათი ძმა 4 დღე რო ყარს რომ თქვენ რა არიცითო ურწუნოები ხართო რომ ვისაც ჩემი რწმენა აქვს ის სიკვდილს ვერ იხილავს რას გულისხმობს უფალი მაშინ ამაში რატო ლაპარაკობს იმიტომ რომ ქრისტიანობაში აი ზუსტად სიკვდილი აგებულია არა უბრალოდ გაქრობა რომელიც არ არსებობს არამედ როგორ ეს ამის უნდა გამოიყენოთ სხეულის ანალოგია აი ადამიანი რო კვდება და რჩება გვამი როგორია აღარ რეაგირებს პრორეაქტიული აღარა რო უჩქვიტო საჭმელი არ უნდა ჰაერი აღარ უნდა აღარ იკვებება რაღაცას ვერ შეახება აქ პასუხობს აი სულის სიკვდილიც ესეთია იესო ქრისტე ამბობს სულიერად კვდება ის ვინც აღარ პასუხობს უმაღლეს აი გაღიზე აი ეს სიტყვა კი აი როცა შეთან მოდის ღმერთის სრულყოფილი სიყვარული და უნარი არა გაქვს რომ აღარა გაქვს უნარი ეს სიყვარულის და ბედნიერება მიიღო და უარი თქვა ეს არსებობს დედამიწაზეც და არსებობს გარდაცვალების შემდეგ ამაშია ჯოჯოხეთის საიდუმლოება თქვენ რა გონია ღმერთი რომელიც სრულყოფილი გიორგი ლაპარაკობდა რომ მოვედი ბოლოს ღმერთის სრულყოფილი სიყვარული და უცვლელი სიყვარულია სრულყოფილი ღმერთის არსია სიყვარული და უცვალებელია რას ნიშნავს ეს ღმერთს არავის სიძულვილი არ შეუძლია
გვერდს არ შეუძლია ვინმე დასაჯოს. ადამიანი თვითონ ნიშნის თავის თავს. რატო? იმიტომ მასთან მოდის სიყვარული, ბედნიერება, ნეტარება და უარს ამბობს ამაზე. თქვენ შეიძლება იფიქროთ როგორ შეიძლება და აი სახარება გვეუბნება ესეა. რომ იესო ქრისტემ აღადგინა ლაზარე მკვეთრით არა მარტო ქრისტეს ემტერებია, რომ დაინახეს რომ აშკარად ნიკოდიმოსი მივიდა იესო ქრისტეს და ეუბნება შენ როგორ შეიძლება უბრალო ადამიანი იყო ასეთ სასწაულებს აკეთებ ღმერთის აღანახალ გამოგზავნელი ხო? აი იგივე ეჭვი ხო ფარისევლებსაც აქვს. რა გააკეთა მე უფრო მტარი ლაზარე აი რომ უკვე გახსნილი ლაზარი აღადგინა 4 დღის მტარია იქ ძალიან მალე იხსნება ფილმაში პალესტინაში ხო აღადგინა და უკვე აშკარა გახდა რომ როგორ შეიძლება რომ ჩვეულებრივ ადამიანს აღადგინა 4 დღის მტარი და აღადგენ რას აკეთებენ ნახე არა მარტო იესო ქრისტე მოკლა ლაზარეც მოკლა. არ როდესაც იესო ქრისტე დაბადებული იყო ბრმით დაბადებიდან ბრმა არა თვალები აუხილა. რა საოცარი რეაქცია აქვს ფარისევლები როდგან რაღაცებს ეკითხებიან აი როგორ მოგარჩინა რა გაგიკეთე რატო გამოჭერა უნდა აი როგორი არაბუნებრივი მართლაც მკვდარი ადამიანის სულიერად მკვდარი ადამიანის რეაქცია კი განათიდო უფალი მადლობა კი არა იმის მაგილად რომ მადლობელი იყოს უფლის მიმართ გამოჭერას ცდილობს ღმერთისა რომ რაღაცით დასაჯოს კანონები მიუჩნოს. აი ეს არის სულიერი სიკვდილი და რა იწევს ამ სულიერ სიკვდილს იწევს ზუსტად ის რასაც აი ძველი ბერძნები ლაპარაკობდნენ. ეს ბერძნებისგან კი არა იყო ქრისტიანობა. უბრალოდ ბერძნები სწორად ლაპარაკობდა. ეს სერიოზული კაცი რომელიც ფიქრობს რა არის ბედნიერება, რა არის უკტავა, მივიდა ადამიანად, მაგრამ ქრისტიანობა მეტი დაამატა. აი ჩვენ ნახეთ როგორ მივიდა ამ ტრიადამდე რომ ბედნიერების საიდუმლეს არის სიყვარული, რწმენა და იმედი. ჩვენ რო თქვით, აი მიწიერი გამოსtildeებას გვეუბნება რომ ბედნიერების საიდუმლება სიყვარული, აი დედას უყვარს შვილი, ან მეუღლე უყვარს ამ ადამიანს, ესა შინაარსი წარმოუდგენელია სიყვარულის გარეშე ეს ყველაზე. ამიტომ უფალი ამბობს ყველაზე დიდი მცნება რა არის? გიყვარდეს უფალი, მთელი შენი გული, მთელი სული, მთელი გონები. აი წინააღმდეგ ამბობენ რომ ზუსტად იმას ნიშნავს რომ ეს სამი სულიერი ძალა მიმართული უნდა იყოს მთლიანად ღმერთისაკენ. უნდა გიყვარდეს შენი გონებით, შენი ნებელობით. ღმერთი გონებით უნდა ეძებდე უპირველეს ყოვლისა ღვთისნებას, შენი ნება უნდა მიაქციო ამ ღვთისნების ახასვლება და შენი დაბალი აი გზნობადი ნაწილი სულისა უნდა ნეტარებდეს აი ამაში. აი ეს არის. და ამატებს ღმერთი ამას რომ გიყვარდეს მოყვას შენი ვითაცა თავში. რატომ? იმიტომ რომ ღმერთის სიყვარულს ვერ ისწავლი მოყვასის სიყვარულის გარეშე. აი უფალი ეუბნება მთელის ჯული მოქცეული ამას და საიდუმლოება ცხონებისა, ბედნიერების, ღმერთში ერთ და იგივეა. ცხონებას, სიცოცხლეს, ბედნიერებას, სიკეთეს, ჯანმრთელობას თვითონ ღმერთია. ღმერთში ერთიანდება და ეს ერთიანდება რაში ქრისტიანობა გეუბნება ეს არის სწორად მიმართული სიყვარული ღმერთის სიყვარული სულიერია სულით უნდა გიყვარდეს ღმერთის სულში და ჭეშმარიტებაში და სულს გააჩნია სამი ძალა და ეს სამი ძალა უნდა იყოს მიმართული ღმერთისკენ. აი ეს არის ბედნიერების 64 საიდუმლებაც ეს არ არის. აი დააკვირდით რა გაუკეთა. როდესაც შექმნა ღმერთმა სიყვარულით შექმნა ადამი და ევა და ჯერ ადამი და დასვა ის 64-ში და რა უთხრა რომ აი ცხოველები მოუყვანა სახელი დაარქვიო იმუშავე ანუ შეესწავლა ღმერთის ნება ღმერთის საიდუმლოება სიბზნე შეესწავლა 64-ში ცხოვრებით და მისი მოვლა დაავალა აი მისი ეს იყო გონება უნდა შეესწავლა ეს ღმერთის ნება და სახელები უნდა დაერქვია ეს 64-ში რაც იყო ამით უნდა მისულიყო ღმერთის სიბზნემდე ნებელობასაც მისცა თავისი განვითარება რა ჯერ უნდა მოეარა პასუხისგებლობა უნდა ქონდა 64-ში და მეორე რა იყო მარხვა დააწყებინა. პირველი რა მისცა? რომ არ ჭამო აი აკრძალული ხის ნაყოფისგან. ღმერთს არაფერი ცუდი არ შეუქმნია, რაც შექმნა ყველაფერი საუკეთესო და შექმნა ადამიანის და ევასათვის. და ღმერთი ზემოდან არაფერს არ ქმნის. აი ეს ხეს, სიკეთის და ბოროტების შეცნობის ხეს ადამიანის და ევასთვის იყო შექმნილი. ოღონდ შექმნილი იყო მას შემდეგ, რაც ნებელობას გაზდიდა. რო უთხრა ეს მარხვა რო დაუწესა ღმერთმა უთხრა შენ უფრო დიდისთვის ახარ შექმნილი ვიდრე 64-ია. იმიტომ რომ ადამიანის ნეტარების საიდუმლება ადგილში კი არა, არამედ სულში უნდა გადასტილიყო ეს. ღმერთის მორჩილებაში, სიყვარულში უნდა მიაღწია ბედნიერებისა და ეუთხოვდა და ნეტარებდა. აი სულის დაბალი ნაწილი იქნება ნეტარები რა მოხდა მე მოხდა კატასტროფა ის რომ აი იცოდა სატანამ რა იყო ეს რომ შევიდა გველის სახით და ეს ჰარმონია დაარღვია. სიყვარული, მიქცეული ღმერთისაკენ მოაქცია რაში? ამაზე გიორგი
გიგორგის არცოდრები ამაში ხალხს ამაზე ლაპარაკობს და სამაგის სპეციალისტი და იტყვის, მაგრამ აი მე რაში გადაიტანა? იმისაც რომ ღმერთისაკენ კი აღარ მიაქციეს, ხა ქნილებისაკენ. თურმე აი ქნილებია ხის ნაყოფში ჩაატია ყველაფერი, რასაც ღმერთი პირდებოდა. შენ მიიღებ ყველაფერს ჩემი სიყვარულით, ჩემი შეცნობით, ჩემი ნების მორჩილებით. ნეტარები და რა გააკეთა ადამმა და ევამ, რომ არაო ყველაფერს მივიღებ ჩემით, ოღონდ თუ ღმერთის ქნილება, აი ვაშლი შექმნა, ვაშლი არა, ნუ აკრძალული ნაყოფით ვიგემებ, ყველაფერს ამას მივიღებ. ნახეთ, ქნილებაზე გადაიტანა. შეხედა ადამმა და თქვა, რომ აი რა კარგია სამზერად, რა კარგია საჭმელად. კონსუმაციურად შეხედა უკვე და გაუტოლდები ღმერთსო და მეც მეცოდნება ღმერთით რა არის სიკეთებო. რა ეგონა, რომ ნაყოფს თუ შეჭამ, თურმე ამით გახდები ღმერთი. აი ამხელა სისულელია, ამხელა უგუნურება და მართლაც რომ გამოაძევ ღმერთთან რომ გამოაძევ, თქო გულში აღარ გქონდა უკვე სამოთხე. გულში აღარ აქვს სიყვარული, იმიტომ გამოუშვა. და რა მოხდა ის ხატება რაც არის ადამიანში, აი გიორგი გელაპარაკა ხატება, ის ხატება დაიბინა ყველაზე მეტად. რა არის ჩვენი ხატების საიდუმლოება, რომ ადამიანი არის თავისუფალი, არის გონიერი და არის სინდისერი. ნახე რა ამხელა კატასტროფაა, რა ამხელა დაცინვაა. რომ გამოვარდა სამოთხიდან, გამოვაგდეს სამოთხიდან ადამი და ევა როგორ გადაგვარდა მისი სინდისი ეს არის ჩვენ მოცემული გვაქვს სინდისი რისთვის რომ სიკეთე და ბროტება გავარჩიოთ და სიკეთე ვაკეთოთ და რა ადამიანში როგორ გადაგვარდა რომ გამოვაგდა შიში უფლის ეშინოდა და თითქოს და გონიერება რა იმალება აი რამხელა უგუნურებაა აი ონაკროპოლის ლაპარაკობს ამხელა როგორ შეიძლება ღმერთს დაემალოს ანუ ბუჩქებში გონება რომელიც მისცა რომ ღმერთთან მისულიყო და სინდისი მისცა რომ რათა ინტუიცია გულს ეთქვა მისთვის სულიწვედის მოქმედებით რა არის კარგი და ცუდი, რაში გადაგვარდა საშინე გაუმართლებელ შიში. ღმერთს კი უნდა შინებდა, ღმერთთან უნდა მისულიყო და აი ეს გონება, აი რომ ვიცით თქოს დაემალებოდა. ამაში რა გააკეთა? თავისუფლება რაში გაცვალა? თავისუფლება რაში გაცვალა? აუთხა რომ მეო რატო დავეციო? ჩემი ცოლი რო შემიქმენი ასეთიო და ცოლი ეუნება გველს. ესე დაკარგა ეს თავისუფლება. და თქვა რომ მე ასეთი იმიტომ ვარ რომ ჩემი ცოლია ასეთი ცოლი ლაპარაკობს მე ამიტომ ისეთი ვარ რომ გველი ასეთი აი ესა აი ზუსტად ამაში იმალება თავისუფლების უარყოფის საიდუმლოება ეს ხატება კი ახლა დაკარგა კი წაერთო დაამახინჯა შერკუნა და ამით ადამა და ევამ აჩვენა ეს რომ აი ნახეთ რა არის ადამი და ევა განასახიერებს არასწორ რელიგიურობასაც ესე იგი ყველაფერი ჩვენი ბოროტებაც ჩვენი უბედურება, ჩვენი არასწორი რელიგიურობაც ერთმანეთში დაკავშირებული, ამიტომ ლაპარაკობ, რომ არასწორი რელიგიურობა უბედურების დედაა. მიიღო აი ადამმა და ევაში დავინახეთ არასწორი რელიგია. რაში მდგომარეობს არასწორი და აი ძალიან მარტივად ვთქვა, რა არის განსხვავება არასწორ და სწორ რელიგიას შორის. სწორი რელიგია რა არის? აი ქრისტე ლაპარაკობს ესეთ რაღაცას, რომ ნეტარ არიან აი ბავშვებიო, ამათია სათასასუფლებელი და ხელი არ ჩვენთან მოიყვანთ. ქრისტე აქებს რა ბავშვები რო უსუსურები და გონება რა აქვს თქვა არა ბავშვი უფრო ახლოს დგას ჭეშმარიტ რელიგიურ გზნობას აი როგორ უყვარს ბავშვი და ნახეთ პატარა ბავშვები სულ დედას ეძებს დედას შობელთან უნდა და ენდობა რომ დედა რასაც უკეთებს ის მისი კარგია და მასთან გზნობს კარგად აი ზუსტად ეს არის სწორი რელიგიური გზნობა ეს არის სიყვარული ძიება ღმერთისა და ცოდნა იმისა რომ ღმერთს შერთის ყველაზე კარგი რამე რელიგიის საპირისპირო რა რასაც ყველაზე მეტად შეს ეს არის წარმართობა, გაღმერთება ნილებისა და მეორე ოკულტიზმი. რომ რა დამოუკიდებლად მიაღწიო ცოდნას და იბატონო ღმერთს. აი ზუსტად ეს უნდოდა ადამს და ევას ზუსტად ეს უნდა. რომ მე იქნები როგორც ღმერთი, ჩემი ძალით, იმიტომ რაღაცას შევჭამ და მექნება ცოდნა და არის სიკეთე ბოროტება და ვიარსებებ ღმერთსაგან და ვიბატონებ ღმერთს. აი ეს ადამა და ევამ დაერგვა სულიერი ჰარმონია, ჩაიდინეს ცოდვა და მიიღეს დამახინჯებული რელიგია. ეს ღრმა სულიერ ეს აბსოლუტურად იგივეა. ეს არის აი ქრისტეს თუნებასაც რო ცდილობს, ის სახია დაცემული ეკლესიისა. აი ნახეთ როგორა უფალს რას ეუნება სატანა როცა უდაბნოშია რომ მიდის ზუსტად იგივე აი ამ სამსულიერ ძალაზე თამაშობს ხო ჯერ ეუნება რომ აი ეს პური რასაც ხედავ აქ უდაბნოშია თუ მართლაც ღმერთის ზეხარო თან ეს ეჭება თან ეკითხება ეს თელი პურებად აქცია ეს ქვები გაიყვანს ტაძარზე და
თუ მართლაც ღმერთისგან გადმოხტი იქიდან და ანგელოზები სანახაობა მოაწყო, რომ ანგელოზებმა აბა ნახეთ თუ დაეცემ და ანგელოზები დაგიჭერენ თუ არა და ხაზია იყოს და ეს ყველაფერი შენია. ნახეთ რა შეუგება. ამით სატანას ამები ამბობენ ქრისტეს ანტიქრისტეს გადაქცევან, იმიტომ სატანას ძალა წარმოუდგენია როგორ შენთვის გინდა. რა უნდა უფალი მოვიდა მისი სიყვარული მიმართულია ქნილებისაკენ, თავი გაწევს და გამოიქცეს, მაგრამ სატანა კანდახობს რას? ეს ძალა შენთვის გამოიყენე. შენ სულ ძალას თუშია ეს ქვები აქცია, იმიტომ სატანა ხარბია. ხარბი ადამიანი ხო ის როგორი არაფერი არ აკვაყოფილებს. 1 მილიონი და მე თათათუაში ხიჟვა მეზობელს 10 მილიონი აქვს და მე ჩემი მილიონი არ თუ 10 მილიონი არ ვიშოვე. მე ერთი იახტა მაქვს, აგერ ვიღაცა სხვას, ვიღაცა მილიარდელს იმას 10 იახტა აქვს და მე ერთი იახტა ძალიან ღარიბი ვარ და არ ხარბია, ხო? ესე ელაპარაკება, რომ შენი ძალა გამოიყენე, ექსტრასენსულად, რაღაც არა სიყვარულში, არამედ გამოვიდა, რომ მოაწყვე, გამოცადე, ღმერთი მოაწყვებთ სანახაობა და გაბატონე. როდესაც ეკლესია გამოიყენებს ისაც ღვთის ძალაა მაშინ მიცემული გასამდიდრებლად. როდესაც ეკლესია მის საკრამენტალურ ძალას გამოიყენებს პოლიტიკური ძალაუფლებისთვის და გამოიყენებს საკუთარი თავის განსადიდებად, ის უკვე დაცემული ეკლესიაა. მის სათავეში დგას არა ღმერთი, არამედ იესო ქრისტე, არამედ ანტიქრისტე. ამას აჩვენებს. ეს ჩვენ განვასხვავებთ ერთმანეთისაგან ავადმყოფობას, ცოდვას, უბედურებას, ბედნიერებას და გონია რომ ცოდვაში შევიდეთ და გადავრჩებით სულ ავადმყოფობისაგან, სულიერ ავადმყოფობაზე გულისხმობ. ჩავიდეთ ცოდვას და მაინც მივახცევთ ბედნიერებას, მაგრამ ესე არ არის. ეს ყველაზე უფრო ღრმა ილუზიაა. ეს ბერძენი ფილოსოფოსი იყო თუ ქრისტიანობა გელაპარაკება, ეს ერთი და იგივე, იმიტომ ყველაფრის წყარო ქრისტე და ქრისტეში ერთ და იგივეა. აქედან ჩანს იგი რატომა რო იკითხეს როგორ შეიძლება ადამიანების სხვადასხვანაირია ბედნიერებისაკენ მიმავალი გზა, ჭეშმარიტებისაკენ მიმავალი გზა სხვადასხვა, მაგრამ ერთია, მისამართი ერთია. ამიტომ ყველა უნდა ამ სწორ მისამართით ქრისტიანობის გარეშე ვერ მიხვდა. ეს არის ფუნდამენტალური ფაქტი. ამას გულისხმობს იესო ქრისტე. მარადიული ცხოვრება ეს არის სწორი. რა ნახეთ რა არის. ეხლა ჩვენ დაცემული, იცით რა შეიძლება, ძველი ბერძენი რას ფიქრობდა, ბერძენმა იცის რომ გონებაა მთავარი, მაგრამ შესტომ მიდგონია რომ ფილოსოფიას თუ ისწავლის, რომ მიყვება ამ ჩვენი ნებელობა და გული გაყვება გონებას და მიაღწევს სულიერ ჯანმრთელობას, მაგრამ ქრისტიანმა იცის რომ ეს უკვე ესე აღარაა. რომ დავეცი ჩვენ ცოდვა რო ჩაიდგინა დაცემული ბუნება გამოიხატება რაში? რომ ჩვენ შეს ნებელობითი ნაწილი, ტიმოთური ნაწილი გახდა მთავარი, გული გახდა მთავარი და არა გონება. გონება აკეთებს იმას, რაც გულს უნდა. და კაცი არის არა ადამიანი არის არა ის, რასაც ფიქრობს, არამედ გული როგორიც არის. ღმერთი ლაპარაკობს, განიკითხავს სხვას, რომ მის საქმეებს ნუუყურებ, მის სიტყვებს ნუუყურებ. ადამიანის რაობა იმალება გულში და გულს ხედავ მარტო მე. უბალ ღმერთი ადამიანს აფასებს გული. თუ ეს გული გონებას აღარ ემორჩილება, აღარც ფილოსოფიას არაფერს აღარ შეუძლია ადამიანის განკურნება. ადამიანის განკურნება შეუძლია მხოლოდ მადლს. ამიტომაა ქრისტიანობა ეკლესიოლოგი საკრამენტალური რელიგია. ამაში იმალება ეს საიდუმლოება, სიყვარული, წმენა და იმედი. ესე სიყვარული ეს არის ღმერთის სიყვარული, მისკენ სწრაფვა, წმენა ეს არის რომ ღმერთს რომ სული უკტავია ღმერთი არსებობს და იმედი რომ ღმერთის მადლს შეუძლია და შეწევს ძალაუფლება შენი დაცემული ბუნება და ეს ჰარმონია აღადგინოს, რომელიც შენ უკვე აღარ შეგიძლია. ამიტომაა დედამიწაზე ბედნიერების საიდუმლოება ეს სამი საქმე. ნახეთ რაშია. ეხლა უბრალოდ რომ დავამთავროთ. ქრისტიანობა ჩვენ ქრისტიანული სწავლება სულზე რა არის ყველაზე მთავარი? ადამიანს უკვე თავისთავად მარტო აღარ შეუძლია აღადგინოს ის სულიერი ჯანმრთელობა, რომელიც რომ დაეცა ადამიანი, მაშინ მთავარი გული გახდა. ქრისტე როგორი იყო და ადამი როგორია, რასაც გონება კანდახოსი, უფალმა 40 დღე რო იშიმშილა, იმარხულა, რომ დაამთავრა მარხვა, მერე მოშილა, მანამდე არა. იმიტომ რომ გონება მიცა, რომ აქამდე არ შეიძლება შიშვილი და მერე შეიძლება. ადამიანს ესეთი იყო, სანამ დაეცებოდა. მისი გული მთლიანად ემორჩილებოდა გონება. დაცემულ მდგომარეობა შეს უკვე აღარა. გიორგიმ რომ მოგიყვანათ მაგალითი. აბა უბრძანე გულს ეს შეიყვარე, რაღაცა შეიძულე, არ გააკეთე. რატომ ეს ჰარმონიაა სულში დარღვეული, ესაა ჩვენი ყველაზე მთავარი პრობლემა.
ამიტომ როცა სულს უნდა უკურნალო გულს. აი დააკვირდით ჩვენი ისტორია, ცივილიზაციის ისტორია როგორია. ეხლა მალე უნდა დავამთავრო, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თო დასკვნა რომ გამოვიდა. აი დააკვირდით ბერძნები ლაპარაკობენ რომ ადამიანში ჯერ ცდებოდნენ რომ ადამიანში ჯერ კიდევ მთავარი გონებაა. ამიტომ დააკვირდით როგორია მათი აღზრდის სისტემა და მათი ფილოსოფია. ფილოსოფია გასწავლის სათნოებებს, როგორია სწორი ცხოვრება. აღზრდა გიხატავს, მათი ფილოსოფია და აღზრდის სისტემა როგორია იდეალურ ადამიანად გაგზავნოს, იდეალურ მოქალაქედ. და ხელოვნებაც ესეთია. აი რომ დააკვირდებით ძველ ბერძნულ ხელოვნებად, ყველაფერი აი ორიენტირებულია იდეალურ სათნო ადამიანს. და ფიქრობს, გულუყვილოდ ფიქრობს სოკრატეც და პლატონიც თუ კი ადამიანს ასწავლი რა არის ჭეშმარიტება, რა კი ბედნიერება უნდა და ეცოდება ჭეშმარიტება, მე ამას გაიგებ, ესე არ არის. არ არის ადამიანი რო იცის ჭეშმარიტება შეიძლება წინააღმდეგეს და ვერ გააკეთოს. არა მარტო შეგნებულად შეიძლება უნდოდეს სიკეთის გაკეთება ვერ გააკეთოს და მოციქულები ლაპარაკობენ ამას რომ მე ვიცი რა არის ჭეშმარიტება, მინდა ვიცოდე გავაკეთო სიკეთე, მაგრამ უძრულების გამო ბროტებას ვარ. პავლე მოციქული ლაპარაკობს. ჩვენარი ხალხი. აი ეს და ქრისტიანობას დააკვირდით როგორია. ხო, და ეს ბერძნები რას ფიქრობენ, გულუყვილოდ ფიქრობს ბერძენი რომ აი თუ შენ სწორი ფილოსოფია გაქვს, თუ სათნოებას მიცემს, სწორ და ააგებ იდეალურ სახელმწიფო ეს არის სადაც სათნო ადამიანი იზრდება, ადამიანები მიაღწევენ დედამიწაზე რაც სურვილია, რომ სული განიკურნოს და მე ის გადავიდეს დედამიწაზე მიაღწიონ უკვე აი ამას კურნება. ქრისტიანობა ლაპარაკობს ესე არა. მთელი შუა საუკუნეების ცივილიზაცია, ჩვენი კულტურა რა არის? და გულის გაწმენდისა, ჩვენ აი ქრისტიანული ეს იქნება ლიტურგიკული ხელოვნება, იქნება ფსალმუნება, იქნება თუ ჰაგიოგრაფია თუ რა, შუა საუკუნეების ხელოვნება ორიენტირებულია ადამიანის გულის გაწმენდას. განათლებაც თეოლოგიურია, რომ განახოს ღვთაებრივი ჭეშმარიტება და გულის განწმინდოს, რას გეუბნება გული განწმინდა ის იხილავს ღმერთს. ჭეშმარიტად განათლებული ადამიანი ისაა, ვისაც გული აქვს გაწმენდილი, იმიტომ რომ გულსაც გული აქვს გაწმენდილი, აი ზუსტად ის ხედავს ჭეშმარიტებას და ემოცილებას, გონებას და ღმერთს. გულის კულტურა აქვს და სახელმწიფოსაც დახეს ასე. ბერძნები თვითონ კი არ ფიქრობს რომ ადამიანი ბედნიერი იქნება, მაგრამ კარგი სახელმწიფო იქნება, ვისაც ყველაზე კარგი კონსტიტუცია აქვს. არა, გული უნდა გაიწმინდეს. სახელმწიფო ხდება უკეთესი, როდესაც ადამიანების გულია გაწმენდილი და ერთმანეთი უყვართ, იმიტომ თუ კი ადამიანი ეგოისტია და სხვაზე ბატონება და როგორი კანონებიც არ უნდა შექმნა ყველაფერს გააფუჭოს. და ჩვენი ეპოქა ყველაზე ცუდი ეპოქა. და ჩვენი ეპოქა აი თუ ბერძენი გონების ეპოქა იყო, შუა საუკუნეები გულის ეპოქა, ჩვენი ეპოქა ისე ჩვენი ეპოქა სულის ყველაზე დაბალი ნაწილის ეპოქა. რას ვესწრაფით ჩვენ? ვესწრაფით სიამოვნებებს და ამას ვაფასებთ ყველაზე. ჩვენი ხელოვნებაც ეს არ არის. ხელოვნება ეს არის დიდი მწერალი, ეს არის ვინც ყველაზე კარგად აღწერს ნება რა არის? ნება ეს არის გაუკონტროლებელი სრულები, რომელიც ჩვენი მორჩილებიდან გასულია. დიდი მწერალი ვინა ამ ნებებს, განცდებს, ემოციებს ვინც აღწერს, ისე რომ შენ აღიძრავს. რომ გადაგდოთ ეს ნებები. ესა ჩვენი განათლების სისტემა რა არის? თითქოს მეცნიერებას ეხება, მაგრამ სინამდვილეში რას აფასებენ? სპეციალისტია. ექსპერტი რა არის? ექსპერტი და სპეციალისტი არის ის რაღაცა რომ შეგიქმნას კომფორტული ცხოვრება. რატომ ეს პლატონი ხვდებოდა რომ ტექნეს ეძახდა მეცნიერება ყველაზე აი თითქოს გონებას მოყავსო ყოველთვის სიამაყეთ მეცნიერება, მაგრამ მეცნიერება ძალიან ადვილად ღალატობს გონებას. და გადადის კომფორტის მსახურებაზე და არა ჭეშმარიტების ძებას. ეს ეხლა მე ჩვენ ეხლა უბრალოდ ამის დროალა ვარ. ჩვენი ეპოქა რა გამოვიდა? აი სიამოვნებაზე ყველაზე საშიში ისიც რა არის? აი ზუსტად ესაა. აი როდის მიდის ადამიანი, როდის ხდება განუკურნებელი. აი როდის ისკენად ჩვენ მივდივარ. არა მარტო ადამიანები ხდებიან ისე რომ ღმერთის მიღება აღარ უნდა, კაცობრიობაც ხდება, საზოგადოება ხდება. აი ნახეთ ბერძენი ფიქრობს რომ ჩემი გამოსწორება როგორ შეიძლება გონებას უნდა დაუჯერო. შუა საუკუნეები ფიქრობ ჩემი გამოსწორება შეიძლება გულის გაწმენდით და ღმერთი უნდა დამეხმაროს და მეც უნდა მოვინდომო სინანული და ეკლესიაში მივიდე. თანამედროვე ადამიანს აღარ უნდა არაფერი გარდა სიამოვნების. ჩემი ღმერთი ჩემი სიამოვნებაა. მინდა მეცნიერება იქნება სახელმწიფო წყობა. რატომ უყვართ ლიბერალიზმი? ლიბერალიზმი კი არა, რატომ ლიბერალიზმი ლაპარაკობს რომ ადამიანი თავისუფალია, სახელმწიფოსაც კი არ შეუძლია შენ თავისუფლებას შემოვიდეს და მე მინდა შევიქნა კომფორტი, დავტყვე მაქსიმალურად. აი ასეთი ადამიანი უკვე ღმერთს აღარ მიიღებს. ჯოჯოხეთის საიდუმლოება ზუსტად ესაა. აი სულის დაბალი ნაწილი ბატონობს ყველაფერს და აღარაფერს აღარ იღებს.
აი ჩვენ რო გვინდა აი ვესწრაფით სიამოვნებას, ხო ადამიანი რო გადადის ჯოჯოხეთში რო ხდება, აი ეს სიამოვნების სული იზრდება უკიდურესობამდე და ვეღარ იქნაყოფილებს და აი ესაა საიდუმლო. ეს ნახეთ ნება რა არის, ნება ეს არის მისწრაფება და ტკივილი. ეს ქართული სიტყვა ყველგან ესეა, შეიცავს ორ ასპექტს. მისწრაფება რაღაცისადმი, გაუკონტროლებელი ნებიანი კაცია რაღაც. ნებით უყვარს და მეორე ტკივილი, რომელსაც ეს განხორციელებელი სურვილი განიჭებს. აი ეს არის საიდუმლოება ჯოჯოხეთის კიდურე პაროქსიზმამდე ასული რაღაცის მისწრაფება ნება და მისი დაუკმაყოფილებლობა. ღმერთს პრინციპულად აი ჩვენ შეუძლია ღმერთს სიკვდილი, შეუძლია ღმერთს მოკვდეს. არ შეუძლია. შეუძლია ღმერთს იყოს ბოროტი, არ შეუძლია. შეუძლია ღმერთმა ვინმე დატანჯოს, არ შეუძლია. აი რაღაცა წინააღმდეგობას ვამბობ, მაგრამ ღმერთმა რომ მოინდომოს ვისი ვინმეს დატანჯვა და სიძულვილი არ შეუძლია და ღმერთი სრულყოფილი სიყვარულია. ადამიანი იტანჯება, იმიტომ რომ აღარ იღებს, აღარ უნდა. ამის სხვანაირად აუხსნელია ტანჯვა, რომელიც ასე გადადის. აი ეს იწყება რატო? სულის დაავადება. იმდენად ბატონდება ეს სულის დაბალი ნაწილი ნებითი ბატონი, რომ ატროფიას უკეთებს აბსოლუტურად ყველაფერს, გონებასაც, ნებელობასაც და ყველა. აი ატო ამბობენ მამები, რომ არ უნდა მოასწროს სინანული და ჯოჯოხეთში უკვე აღარაა. ჯოჯოხეთში რა თქვენ რა გონეთ, იქ არა აქვს ტკივილი და აქვს სინანული კი არა, დანანება. რატო ვიცხოვრი ასე? აი რატო გავაკეთე? თუ ბიბლიას ლაპარაკობს იქ აბრაამის სიახში რა ის განისტის, რომ რატო იყო, მაგრამ აღარ შეუძლია სინანული. წავიდეთ ნარკომანი რო არის, ან ლოთი როა. იცის რომ ეს ნარკოტიკი და ლოთი ლოთობა საშინელი ტკივილს ანიჭებს, მაგრამ აღარ შეუძლია შემომფრება. ეს არის დაიდუმლოება ჯოჯოხეთის. ამიტომ გვინდოდა დაგვეწყო ბედნიერებით და ვილაპარაკოთ სულზე, იმიტომ თქვით ეს არის. აი სულის ჩვენი მიღწევა ბედნიერებისა ეს სულიერი ფენომენია. სულის კურნებითაა შეიძლება და სულის კურნება შეუძლებელია ნამდვილი რწმენის და ეკლესიური ცხოვრების გარეშე. იმიტომ აი ეს მადლი რომელსაც უნდა განკურნოს სული ღმერთი გელაპარაკება ეს ეკლესიაში. ეს საიდუმლოება გადის აი ამ საქმეებაზე, რწმენაზე, სიყვარულზე და იმედი იმისა, რომ ღმერთი ამას გააკეთებს და ეს შეუძლია. აი დიდი მადლობა ყურადღებისთვის.